გამოფენა გაყიდვა ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს საგამოფენო სივრცეში ელენე თოფურიძის ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. ექსპოზიციაზე მხატვრის 40-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი. ნამუშევრების ძირითადი ნაწილი მხატვარმა გერმანიის ერთ-ერთ კლინიკაში შექმნა. ნახატების გაყიდვიდან შემოსული თანხა დიმიტრი ცინცაძის ფონდში გადაირიცხება და ლეიკემიით დაავადებული ბავშვების მკურნალობას მოხმარდება. გამარჯობა. კაბები მაქვს შექმნილი და ტანისამოსი, მარტო კაბები არა, ეს არის ჟურნალიდან ამოჭრილი პატარა ფურცლების კომპოზიცია. სურვილი გამიჩნდა, რომ ლეიკემიან ბავშვებს დავხმარებოდი. იმიტომ რომ ოჯახმა ანუ ოჯახს შეეხო ნამდვილად ეს და უფრო კარგად მივხვდით თუ რას ნიშნავს ამ ბავშვებისთვის ეს ჩვენი დახმარება. ელენე თოფურიძე თვითონვე დაგვიკავშირდა დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდს და გამოთქვა სურვილი, რომ მისი შექმნილი ნახატები გაყიდვა გამოფენა გაკეთებულიყო და შემდეგ ეს შემოსული თანხა მთლიანად დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდში ჩარიცხულიყო.